ახალი დღის, ახალი რიტმი. დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგე დრო, გაიგე მთავარი. უკვე 17 წელია. ეს არის დღის არხი, რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. გამშვიდობისა მოგესალმებით. ეს დღის არხია რადიო იმედის ეთერში, რომელიც გრძელდება და 14 საათით 15 წუთი არის ის დრო, როდესაც სტუმართან ერთად ვუბრუნდებით ღია ეთერს, რომლის თვალყურის მიდევნება სხვათა შორის არა მხოლოდ რადიო ტალღების მეშვეობით, არამედ Facebook გვერდზე, Facebook Live-ის მეშვეობითაც გექნებათ, არა მხოლოდ Facebook გვერდზე, ასევე ონლაინ პლატფორმებზე, ყველგან სადაც არის რადიო იმედი წარმოდგენილი, მათ შორის web გვერდზე, imedi.fm და დღევანდელი სასაუბრო თემა არის ძალიან საინტერესო. ბუნებრივად ჩვენ გვაქვს გამოწვევები ცხოვრებაში, ან მიმდინარე ეტაპზე, ან ან გვექნება გამოწვევების გარეშე ჩვენი ცხოვრება წარმოუდგენელია პრაქტიკულად, მაგრამ არასოდეს დანებდე არის თავი გზავნილი ამ გადაცემიდან. რატომ? იმიტომ რომ თინათინ ბასილაია დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი, შინაგანი ძალის ექსპერტი, ფსიქოლოგი, ქოუჩი, ბაირონ ქეითის სამუშაოს ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში, რომელიც გვეტყვის რა ხდება მაშინ, როდესაც საკუთარ თავს არ ვეუბნებით უარს ამეთუ იმ გადაწყვეტილებაზე. მოგესალმები თინათინ. მოგესალმები ნინო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა რომ ეს თემა და ეს საკითხი ავირჩიეთ ორშაბათ დღეს. რადგან ჩვენი მსმენელები მიიღებენ შთაგონებას, მოტივაციას დღევანდელი FM-ის საშუალებით, ამ ჩართვის საშუალებით და ფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებულად და დიდი შემართებით დაიწყებენ ამ კვირას. რა არის ხოლმე ყველაზე დიდი, ვთქვათ, პრობლემა და გავრცელებული ამბავი, რომელიც დამახასიათებელია ზოგადად ადამიანებისთვის, რომელსაც სურთ წარმატება, მაგრამ გარკვეულწილად ვერ იღებენ გადაწყვეტილებას, გადადგან თუ არა ესა თუ ის ნაბიჯი. ეს შეიძლება იყოს როგორც ახალი საქმის დაწყება, ასევე მიმდინარე პროექტი, ნებისმიერი სიახლე, რომელიც შეიძლება თავს დაატყდეთ კარგი გაგებით, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე კარიერული თვალსაზრისით, მაგრამ მე მინდა გთხოვოთ, რომ პირადი ცხოვრებისთვის განკუთვნილი საკითხები ოდნავ მოგვიანებით სხვა დროისთვის გადავდოთ, იმისთვის რომ ავწდეთ მთავარ სასაუბრო თემას და ძირითადად ორიენტირდეთ იყოს მოტივაციური ჩვენი მსმენელებისთვის, რომ შევამსუბუქოთ ორშაბათის სიმძიმეც გარკვეულწილად. ვით უფრო თუ გავითვალისწინებთ ქვეყანაში არსებულ ფონს სხვადასხვა ვითარებიდან გამომდინარე. კი, დღეს კონცენტრირდით უფრო კარიერაზე, მიზნების დასახვაზე და იმ გამოწვევებზე, რაც შეიძლება შეგხვდეს. ეს გამოწვევები ყველას გვხდება, არსებობს ადამიანი განსაკუთრებით ყველაზე წარმატებული ადამიანები, რომლებსაც არ ხვდებათ სირთულეები, რადგან ყველაზე წარმატებულ ადამიანს შეხვედრიათ ყველაზე მეტი სირთულე და სწორედ ამიტომ არიან ისინი წარმატებულები, რადგან როდესაც სირთულე გვხდება ცხოვრებაში, გამოწვევის წინაშე ვართ, მათ თუ გადავწყვეთ, გადავჭრით ამ პრობლემებს, სწორედ ეს გზრდის ჩვენ და სწორედ ეს გვაქცევს წარმატებულ ადამიანებად და რა თქმა უნდა, გამოწვევები არის თანმხლები, აი ამ გზის შეუძლებელია ასეთი სირთულე არ შეგვხდეს ცხოვრებაში და ხშირ შემთხვევაში სირთულები თავად ჩვენს ვქმნით ხოლმე და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მონაკვეთი ამ საკითხის, როგორ არის? ხშირ შემთხვევაში უნებლიეთ, რადგან გვაქვს ბევრი მცდარი შეხედულებები, რწმუნებულებები ჩვენს ქვეცნობიერში, რომელიც ბავშვობიდან მოყოლებული დაილექათ, აგროვდა ჩვენში. შეიძლება იყოს როგორი გამოცდილება გვქონდა ზოგადად წარმატების თუ წარუმატებლობის, რას ფიქრობდნენ ჩვენზე, როგორ გვიყურებდნენ, რა თვალით, თუნდაც მშობლები, თუნდაც გარემოცვა და შემდეგ ზუსტად ესეთი თვალით ვუწყებთ საკუთარ თავსაც ყურებას და აქედან გამომდინარე მუდმივად შიგნით არის ხოლმე დიალოგები ჩვენში, რომ რაღაცა შევძლებთ, არ შევძლებთ, მე შემიძლია ვიმსახურებ, იქნებ არ ვიმსახურებ, იქნებ არ ვარ საკმარისად კარგი ან ნიჭიერი და სწორედ აი ესეთი შინაგანი დიალოგების შემდეგ ჩვენს ცხოვრებაში ქმნის ხოლმე სხვადასხვა გამოწვევებს და სირთულეებს, მაგრამ საბედნიეროდ შეიძლება ესენი დავძლიოთ, განსაკუთრებით მაშინ, თუ ჩვენ ავიღებთ 100%-იან პასუხისმგებლობას ჩვენს ცხოვრებაზე, ეს არის აი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ იმისთვის რომ წარმატებას მივახციოთ. ყველაზე რთული ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს როდესაც წარუმატებლობას ჩვენს გარშემო, მათ შორის რომელშიც ვართ ჩვენც თანამოზიარენი და თანამონაწილენი, მუდმივად ვუბრალებთ სხვას. თითქოს რაღაცა მარტივია ასე ცხოვრება, ხო? და კიდევ ერთი ძალიან კარგი ფრაზა არსებობს, რომ ეს რომ მარტივი იყოს, ყველა რთული არ იყოს, ყველა გააკეთებდა ამას. ნამდვილად ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული მომენტია, რომ ჩვენ ავიღოთ პასუხისმგებლობა ჩვენს თავზე, მაგრამ ძალიან ეფექტური.
ყოველთვის არსებობს ორი პოზიცია. ერთი ჩვენ ვართ ან მსხვერპლის როლში, რომ გარემოცვამ რაღაც ვერ გააკეთა, ან ვიღაცამ ხელი შეგვიშალა, ან ვიღაც ცუდი არის, ან ცხოვრება არის რთული, ან უსამართლო და მე ეს როგორ მემართება და ასე შემდეგ. ან სულ მე როგორ მემართება, მე ხო ბედი არ მწყალობს და აი ესეთი სტერეოტიპული რაღაც ფიქრები, რომლებიც რაღაც დოზით ყველას გვაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა შეიძლება გავთავისუფლდეთ და მეორე პოზიცია არის, როდესაც 100%-ით ვიღებთ პასუხისმგებლობას ჩვენ ცხოვრებაზე, რომ რაც ხდება ჩემს ცხოვრებაში, ეს მე თავად შევქმნი, ჩემი ფიქრები, ჩემი მოლოდინები, ჩემი შეხედულებები, იმ პროგრამებით, რაც ჩემს ქვეცნობიერში არის და პროგრამები არის დასკვნები, რაც ბავშვობიდან მოყოლებული გავაკეთეთ საკუთარ თავზე, ცხოვრებაზე, სხვა ადამიანებზე, ზოგადად წარმატებებზე თუ მიზნების მიღწევაზე და ასე შემდეგ და შემდეგ. ზოგადად ეს ყველაფერი იწყებს ხოლმე ამოქმედებას იმ გზაზე, რასაც გავდივართ და სხვა დაბრკოლებების სახით ჩნდება ხოლმე, მაგრამ თუ ჩვენ გავთავისუფლდებით იმ ნეგატიური ფიქრებისგან და პროგრამებისგან, რაც გვმართავს და რისი ზეგავლენის ქვეშაც ვართ ხოლმე, ზოგჯერ ხშირად გაუცნობიერებლად, ჩვენ შეიძლება უმტკივნეულოდ გადავლახოთ ესე თუ ის გამოწვევა და კიდევ უფრო მეტად გავძლიერდეთ და უფრო მეტიც მსგავსი გამოწვევები ჩვენ ცხოვრებაში აღარ შევქმნათ ხოლმე ხელოვნურად და აღარ შეუშალოთ ჩვენს თავს ხელი. ანუ ამისთვის რა არის საჭირო? დავფიქრდეთ, დავინახოთ ის, რაც გვბოჭავს, შებურკილი ვყავართ და შემდეგ უკვე დავიწყოთ მასზე მუშაობა. ყველაზე რთული ალბათ საკუთარ თავზე მუშაობა. ჩვენ გონია რომ შვილს უფრო უკეთ ავხსნით, უფრო კარგად ვურჩევთ სხვას, მაგრამ აი როცა საქმე ეხება საკუთარ თავს, ცოტა რთული ამბავია. რა თქმა უნდა, მარტივი არ არის, მაგრამ ამის გარეშე ძალიან რთულია ვიყოთ წარმატებულები, თუ საკუთარი თავიდან არ დავიწყეთ ცვლილებები, რადგან ჩვენ არ შეგვიძლია სხვები შევცვალოთ და არც უნდა შევცვალოთ, ეს არ არის ჩვენი კონტროლის ზონა. ჩვენი შვილები, მშობლები, მეგობრები, ნაცნობები, უფროსები, თანამშრომლები და ასე შემდეგ, ეს არ არის ჩვენი კონტროლის ზონა. ეს არის მათი კონტროლის ზონა, თუ რას გააკეთებენ, როგორ იმოქმედებენ. მაგრამ თუ ჩვენ ვრჩებით ჩვენი კონტროლის ზონაში და ჩვენ სივრცეში მე რა შემიძლია გავაკეთო იმისთვის, რომ მივიღო ის, რაც მსურს და ვიყო უფრო მეტად ეფექტური, აქ ძალიან დიდი ძალა იღვიძებს საკუთარ თავში. იმხელა საყრდენს პოულობთ, რომ რაც არ უნდა მოხდეს გარეთ, ჩვენ ყოველთვის ძლიერები ვრჩებით და ძლიერები ვაგრძელებთ მოქმედებას და რაც თავარია არ უნებდებით ხოლმე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არასდროს დავნებდეთ და პირველ რიგში საკუთარ თავს არ უთხრათ უარი. შეიძლება ყველამ გითხრას და ჩემს ცხოვრებაშიც ყოფილა ძალიან ბევრი მომენტი, რომელიც ერთი გავიხსენო, როდესაც გარედან წამოსულა უარი, მაგრამ მე არ დავნებებულ ვარ და მაინც გამიკეთებია ეს, რაც მსურდა და ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ კიდევ კარგი არ დავნებდი, კიდევ კარგი მოусმინე საკუთარ თავს, რადგან სამყარო და ცხოვრება და უფალი უფრო მეტად გვაჯილდოვებს ხოლმე, როდესაც ჩვენ არ უნებდებით ამ გზაზე და მაინც უსმენთ ჩვენ შინაგან ხმას და ასე ვთქვათ ის იმ ხმას, რომელიც წინ მიგვიძღვება, თუ ჩვენ მას მოусმინეთ და არ დავნებდებით. არის გავრცელებული ესეთი ფრაზა, რომ თუ არ მოგწონს გარემო, ან შეცვალე, ან შეეგუე. თქვათ, ანუ მიიღე რეალობად და აღიქვი მოცემულობად. ამ შემთხვევაში რამდენ თქვენ აღნიშნეთ, რომ შეცვლა მაინც და მაინც შეიძლება არ იყოს ჩვენი კომპეტენცია, სხვისი საქციელისაა, მაგრამ როგორი იქნება ჩვენი დამოკიდებულება ამ პრობლემას აღქმის თვალსაზრისით, არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? როგორ და შევხედო ამ საკითხს, რომელიც დღეს შეიძლება იყოს გამოწვევად ნებისმიერი ჩვენგანისთვის. გარემოცვა ქმნის გარკვეულწილად და გვაყალიბებს რაღაცა კრიტერიუმებისგან გამომდინარე, ხო? როგორი უნდა იყოს ჩვენი თქვათ, ქცევა ამ დროს თუ რაღაცით არ ვართ კმაყოფილი, რაღაცა გვიქმნის დისკომფორტს. თქვენ ახსენეთ, რომ ხარ უნდა მივიღოთ ის რეალობა, რაც არის და ნამდვილად აი აქედან იწყება ყველაფერი, რომ ჩვენ მივიღოთ ის რეალობა, რაც არის. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ მას ვეგუებით, მაგრამ მივიღოთ, სხვათა შორის აი ამ წიგნის ბაირონ ქეითის წიგნის, რომელიც მე ვთარგმნე. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ამ წიგნზე. სათაურია, რომ გიყვარდეს ის, რაც არის. ესეთი სათაურია, რომ ჩვენ გვიყვარდეს ის, რაც არის. როგორი გარემოც არ უნდა იყოს, როგორი ნეგატიურიც, ეს არსებობს. ეს არის რეალობა და ჩვენ ამ რეალობას თუ არ მივიღებთ, ჩვენ სხვა ეტაპზე ვეღარ გადავალთ, რადგან შეუძლებელია თან ამ რეალობასთან ვიყოთ კონფლიქტში და თან ენერგია გვეყოს უფრო მეტის მისაღწევად, რადგან ეს კონფლიქტი, რომელიც რეალობასთან მიმდინარეობს, ძალიან დიდ რესურსს და ენერგიას გვართმევს. ამას სჭირდება ძალიან დიდი ენერგია, რომ ჩვენ ვებრძოლოთ და ბოლოს ვიღლებით და ვიფიტებით ხოლმე. ამიტომ პირველ რიგში
ძალიან მნიშვნელოვანია რომ მივიღოთ ის რაც არის და შემდეგ უკვე ვკითხოთ საკუთარ თავს რომ ეხლა ეფექტურად როგორ შემიძლია ვიმოქმედო. კარგი რეალობა არის ესეთი, მაგრამ მე რა შემიძლია ახლა გავაკეთო? რა მინდა ზოგადად და რა შემიძლია გავაკეთო ამისთვის? და რა თქმა უნდა, ყველანაირი ცვლილება დავიწყოთ საკუთარი თავით, რომ იმ რეალობაში, სადაც ვიმყოფებით, ჩვენც მისი ნაწილი ვართ და თუ ჩვენ სხვანაირად ვფიქრობთ, მაგრამ რეალობა სხვა ადამიანები ჩვენი გარემოც არიან სხვანაირები, შეიძლება ცოტა გვეჩვენებოდეს, რადგან ისინიც ჩვენი ნაწილები არიან და ის გარემოცვაც ჩვენ ვართ, რადგან იმ მომენტში ის ჩვენი რეალობის ნაწილი არის. თუ ვიღაც უარყოფითად ფიქრობს და ეს ჩვენ არ მოგწონს, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩვენშიც იყოს ეს ნაწილი, რომელიც უარყოფითად ფიქრობდა და ვცდილობთ მის ჩახშობას და ამიტომ გარეთ ხდებოდნენ ასეთი ადამიანები და გვინდა რომ ისინი შეიცვალონ. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ვიმუშავებთ ჩვენს ფიქრებზე და მივიღებთ ჩვენში არსებულ იმ ადამიანსაც, რომელიც ზოგჯერ უარყოფითად ფიქრობს ხოლმე ან საკუთარ თავზე ან სხვებზე და თუ ჩვენ მას შევურიგდებთ და მას მივიღებთ, ასეთი ადამიანები აღარ გაგვაღიზიანებენ და უფრო მეტიც, მათში უარყოფითს ვეღარც დავინახავთ და დავასრულოთ და შემდეგ უკვე მოკლეს არეკლამო ჭრაგვავდება. დასრულეთ თუ შეიძლება. ხო, და ასე ვთქვათ, ესეთი ფორმითაც შეიძლება რომ დადებითი გავლენა მოვახდინოთ რეალობაზე, ან ვიყოთ მაგალითი იმისი, რაც გვინდა რომ დავინახოთ. ან რა თქმა უნდა, ყოველ შეგვიძლია შევცვალოთ კიდევაც ის გარემოცვა, რომელიც ჩვენს ირგვლივ არის და ზოგადად გარემოცვას ძალიან დიდი ძალა აქვს. ჩვენ ის ადამიანები გარემოცვის ფორმირებაზე მოდით მოკლეს არეკლამო ჭრის შემდეგ ვისაუბროთ და ასევე რა ხდება მაშინ, როდესაც არ ვეუბნებით საკუთარ თავს და სხვა შორის იყო შეკითხვა მსმენელისგან როცა ვეუბნებით რა ხდება მაშინ ამიტომ მოდით ვისაუბროთ მოკლეს არეკლამო ჭრის შემდეგ. მადლობა რომ გვესმენთ. თინათინ ბასილაია გახლავთ, კაცემის სტუმარი, შინაგანი ძალის ექსპერტი. ეს არის საინტერესო დეფინიცია, რომელიც შესაძლოა აუცილებლად მინდა გითხოთ, ფსიქოლოგი, ქოუჩი და ბაირონ ქეითის სამუშაოს ოფიციალური წარმომადგენელი. რამდენად იყო თქვენში გარდატეხა ბაირონ ქეითთან ურთიერთობის დროს, ამაზეც მინდა აუცილებლად შეგეკითხოთ. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. მე მქონია გამოწვევები ცხოვრებაში. არა მხოლოდ პროფესიული განვითარების თვალსაზრისით ბუნებრივია, რამდენად მქონია თავად თქვენ ამ ტიპის პრობლემებთან შეხება. ეს არის ის თემა, რომელზედაც მინდა რომ გაცემის მეორე ნაწილი მეტნაკლებად დავაწყოთ, იმისთვის რომ გაცილებით უფრო მეტი мотиваცია მივცეთ მსმენელს და პირადი მაგალითი მგონია რომ ყველაზე კარგად გამოხატავს ხოლმე ჩვენ სათქმელს. არასოდეს დანებდე, მთავარი სათქმელი და გზავნილი დღის არხისგან ჩვენი მსმენელებისთვის მძიმე ორშაბათს. თინათინ ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი, ფსიქოლოგი, ქოუჩი, ბაირონ ქეითის სამუშაოს ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში გსტუმრობს, რომელიც გვეტყვის რა ხდება მაშინ, როდესაც საკუთარ თავს არ ვეუბნებით უარს და თუ ვეუბნებით ამ დროსაც რა ხდება ხოლმე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქვე მოგესალმებით კიდევ ერთხელ თინი, უღრმესი მადლობა რომ გსტუმრობთ. ჩვენს მსმენელს შევახსენებთ რომ თქვენ გაქვთ შესაძლებლობა Facebook Live-ის მეშვეობით ადევნოთ სტუდიაში მიმდინარე ვთქვათ ვითარებას თვალი და შეკითხვაც შეგიძლიათ რომ სწორედ ამ გზით მოგვაწოდეთ, რომელზეც აუცილებლად გაგცემთ თინი პასუხს, ესეა ხო, ნამდვილად. და არის თუ არა წინაპირობა იმისა, რომ მივაღწიოთ წარმატებას კონკრეტული მიზნისკენ მიმავალ გზაზე, გავთავისუფლდეთ ნეგატიური ფიქრებისგან. რა გვიშლის ხოლმე ხელს ალბათ თქვენ აღნიშნეთ, რომ ბევრი წინააღმდეგობრივი მე შეიძლება არსებობდეს ერთ პიროვნებაში ამ შემთხვევაში და ეს იყოს ერთ-ერთი ხელის შემშლელი და როგორ და დავამარცხოთ ეს ნეგატიური ფიქრები. სხვა შორის ეს არის საკითხი, რომელზედაც გუშინ თქვენ საღამოს გქონდათ შეხება და შეხვედრა მოსახლეობის გარკვეულ დაინტერესებულ ფენასთან, როგორ ჩაიარა და რა იყო მთავარი ვთქვათ საკითხები, რომელზეც ხდებოდა ფოკუსირება. გუშინ ჩავატარე ვორქშოპი ბაირონ ქეითის სამუშაოს, ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც გვეხმარება გავთავისუფლოთ უარყოფითი ფიქრებისგან, სტრესული ფიქრებისგან, რაც პირველ რიგში ჩვენს ცხოვრებაში ქმნის სტრესს და ასევე ყველანაირ კონფლიქტს საკუთარ თავთან, სხვა ადამიანებთან, ზოგადად ცხოვრებასთან და როგორ გავთავისუფლდეთ ზუსტად აი ასეთი ხელისშემშლელი ფიქრებისგან და შეხედულებებისგან, რომელიც ყველას საკმაო რაოდენობით გვაქვს და რა თქმა უნდა ხელს გვიშლის ხოლმე და სწორედ ამ საკითხებზე მუშაობდით გუშინ. ძალიან საინტერესო პროცესი გამოვიდა, თითოეულ მონაწილეს ჰქონდა თავისი სტრესული საკითხი, არ
არჩეული სტრესული თემა და მათ ამ ვორქშოპზე დაამუშავეს და გათავისუფლდნენ კონკრეტული სტრესული სიტუაციისგან. ჩვენ რამდენჯერმე გაცემის მსვლელობისას ვახსენეთ ბაირონ ქეითი, რომელიც თქვენს პროფესიულ წრეში არის ძალიან მოკლედ პატივსაცემი ქალბატონი. ვინ არის რეალურად ჩვენი მსმენელისთვისაც რომ იყოს გასაგები, რატომ საუბრობთ ამდენს ამ ქალბატონის გარშემო და რამდენად უკავშირდებოდა თქვათ საკუთარ თავზე მუშაობას მასთან გასვლა ამ შემთხვევაში თქვენ მისი წიგნი თარგმნეთ და ძალიან დიდი გამოხმაურებაც ჰქონდა როგორც პრეზენტაციაზე ასევე მის შემდეგ ჩვენ ხვდებოდით მუდმივად გარკვეულ აქტივობებს და თქვათ მოსაზრებებს ამ პრეზენტაციასთან და წიგნთან დაკავშირებით. ბაირონ ქეითი არის აღიარებული ექსპერტი დღევანდელ მსოფლიოში და ის შედის კიდევაც მსოფლიოში ყველაზე გავლენიან 100 სულიერ ლიდერში და ძალიან მიხარია რომ პატივი მქონდა რომ მასთან პირადად მესწავლა რამდენჯერმე შეხვედრილიყავი და მისი ინსტრუმენტი ქართულად მეთარგმნა ასე მისი წიგნის და საქართველოს ჩამომეტანა და ქართველებისთვის გამეზიარებინა. ბაირონ ქეითი არის ამერიკელი სპიკერი და ავტორი და ის არაერთი ძლიერი ბესტსელერი წიგნის ავტორი არის და ის ადამიანებს ეხმარება რომ გათავისუფლდნენ სტრესული ფიქრებისგან და ისტორიებისგან, მოიპოვონ სულიერი სიმშვიდე, ჰარმონია საკუთარ თავთან, იყვნენ უფრო ლაღები, უფრო ბედნიერები და უფრო ასე ვთქვათ რეალიზებულები. და მისი წიგნის რომელიც თარგმნა გიყვარდეს ის რაც არის ადამიანებს ეხმარებათ გათავისუფლდნენ სტრესული ფიქრებისგან და ისტორიებისგან, წარმოდგენებისგან, რაც საკუთარი თავის შესახებ აქვს, ურთიერთობების შესახებ აქვს და ასე ვთქვათ უფრო ბედნიერები იყვნენ ზედმეტი მცდარი შეხედულებების და ფიქრების გარეშე. რამდენიმე წლის წინ თუ გიფიქრიათ რომ შეძლებდით ვთქვათ ამის გაკეთებას? ალბათ ვერ წარმოვიდგენდი იმ შედეგებსაც, რაც გამოიღო იმ ტრანსფორმაციას, რაც ადამიანებმა ქართველებმა განიცადეს ამ პროცესში. წიგნის კითხვის დროს, ჩვენთან მუშაობისას, სხვადასხვა ონლაინ პროგრამებზე თუ ინდივიდუალურად მუშაობის დროს, რასაც თავაზობ ხოლმე ქართველებს და ჩემთვის ძალიან ტრანსფორმაციული იყო და სხვათა შორის თვითონ თემა რაც არის დღეს, რომ არ დანებდე, სწორედ საკუთარ თავზე გამოვცადე ეს და თქვენ მკითხეთ თუ მქონია გამოწვევები და რომელი ერთი გავიხსენო. მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ამ გამოწვევებს გადავლახავდი ხოლმე და უბრალოდ შიგნიდან რაღაც მეუბნებოდა რომ თინი არ დანებდე, სწორედ ამან ძალიან დიდი ძალა გააღვიძა ჩემში და თქვენ ასევე მკითხეთ რომ ეს საინტერესო რეგალია იყო რომ შინაგანი ძალის ექსპერტი რა შეიძლება ნიშნავდეს, ხო? სწორედ ეს რომ საკუთარ თავში ძალიან დიდი ძალა გავაღვიძოთ, ვიცოდეთ რა არის ჩვენი ცხოვრებისეული მისია, რისი გაკეთება აქვს, რისი მიღწევა აქვს, რა გვინდა რომ სამყაროს გაუზიაროთ და ვაჩუქოთ და ამ გზაზე, როდესაც ჩვენ ხდება წინაღობები, არასდროს არ დავნებდეთ და ვიყოთ ჩვენი მიზნების, ჩვენი ოცნებების, ჩვენი ხედვის ერთგული, რაც საკუთარი ცხოვრების და საკუთარი თავის შესახებ გვაქვს და არანაირმა წინაღობამ ხელი არ შეგვიშალოს. აი მაგალითად, საკუთარ მაგალითს მოვიყვან, შეიძლება უფრო მეტად შთამაგონებელი იყოს ადამიანებისთვის, მე მაგალითად ძალიან შთამაგონებს ხოლმე სხვების მაგალითები, როდესაც ბაირონ ქეითთან მინდოდა მესწავლა, მახსოვს პირველად 2015 წელს გავეცანი მის ინსტრუმენტს უკრაინაში ტრენინგზე ვიყავი და იმდენად მომეწონა, ისეთი განცდა მქონდა, რომ ეს იყო რასაც მთელი ცხოვრება ვეძებდი, რადგან ყოველთვის გარეთ ვცდილობდი, რომ მინდოდა რომ ვიღაცას გავებედნიერებინე, ვიღაცას ჩემი ცხოვრება შეეცვალა, ვიღაცას რაღაც მოეცა, ასე ვთქვათ, სიხარულის განცდა თუ თავისუფლების განცდა თუ სიმშვიდის და ასე შემდეგ და ამ ინსტრუმენტმა მომცა გზა თუ როგორ ვიპოვო ის საკუთარ თავში, რასაც გარეთ ვეძებ. და ეს იმდენად ძვირფასი იყო, რომ მახსოვს ტრენინგზე დავწერე, რომ მომავალ წელს ზაფხულში როგორ ანაირად არ ვიცი, მაგრამ მე აუცილებლად მოხდები ბაირონ ქეითთან სასწავლებლად და შემდეგ გაჩნდა ეს შესაძლებლობა მე ბაირონ ქეითსაც დაუკავშირდი, უთხრა რომ ძალიან მინდა და საქართველოში მისი ინსტრუმენტი ჩამომეტანა და მას ძალიან მოეწონა ეს იდეა რომ ქართულად მეთარგმნა და მომცა ასე ვთქვათ საშუალება დავსწრებოდი მის ტრენინგს და შემდეგ ასე ვთქვათ, დაიწყო მთავარი წინაღობების გზა. უნდა წავსულიყავი გერმანიაში მის ტრენინგზე და მანამდე კიდევ მეორე ტრენინგი იყო შვეიცარიაში, ანუ ჯერ შვეიცარიაში, შემდეგ გერმანიაში. უნდა წავსულიყავი ივლისის თვეში 2016 წელს და შევდივარ შვეიცარიის საელჩოში და მეუბნებიან უარს. და ეს იყო ჩემთვის, ესეთი განცდა მქონდა, რანაირად, მე ხო ესე დიდ საქმეზე მივდივარ, რომ უნდა ვისწავლო, შემდეგ ვთარგმნო, ჩამოვიტანო საქართველოში, სხვებსაც გაუზიარო ეს და ესეთი სიტუაცია მოხდა, რომ უარი მითხრეს.
ალბათ არ ვიცი, სხვა ადამიანები შეიძლება დანებებული იყვნენ, მაგრამ ჩემში მხოლოდ იმდენად დიდი სურვილი იყო, რომ მე მესწავლა ბაირონ ქეითთან და მე ჩამომეტან და ქართველებსაც გაიგოთ ამის შესახებ, რომ ამან არ მომცა დანებების საშუალება და გადავწყვიტე საფრანგეთის საელჩოში შესულიყავი და საფრანგეთიდან გადავსულიყავი და აქაც მოდის მეორე უარი. და ახლა ვფიქრობ რა გავაკეთო, რადგან ტრენინგი, პირველი ტრენინგი ერთ კვირაში იწყება, უკვე მეორე ტრენინგი სადღაც დაახლოებით 15 დღეში, 15-20 დღეში იწყება და უბრალოდ ვფიქრობდი რა შეიძლება გამეკეთებინე, რადგან ის ოცნება რომელიც მიხდებოდა, მენგრეოდა, რადგან უარი მქონდა და ესე როგორ წავიდოდი და შემდეგ შვეიცარიის ტრენინგს ონლაინ ფორმატით დავესწარი, მაგრამ ის მთავარი ტრენინგი ონლაინ ფორმატით არ იყო. ანუ მე აუცილებლად უნდა მომხვედრილიყავი გერმანიაში და გადავწყვიტე რომ გერმანიის საელჩოშიც მეცა და ბედი. დავრეკე და მეუბნებენ ივლისის თვე იყო, რომ სექტემბერში იყო თავისუფალი დრო. და ვერ ჩავეწერებოდი ვერაფრით, მაგრამ ყველაფერი გავაკეთე, ბაირონ ქეითს მივწერე, იმან ის აუკავშირდა გერმანიის საკონსულოს და მიწერო თინი გამოუშვით ჩვენთან და აი ესე ურიგოთ, ასე ვთქვათ, მოხდა ის რომ დამიბარეს, მომცეს ეს შესაძლებლობა, რომ აუცილებლად წავსულიყავი და იმდენად აი ყველანაირი გზა ვცადე, რადგან ძალიან დიდი სურვილი მქონდა შიგნიდან, ყველას გარედან უარები მოდიოდა, რომ ერთი უარი ვიზაზე, მეორე უარი ვიზაზე, მესამე უარი ადგილები არ არის გერმანიის საელჩოში და უბრალოდ იმდენად მსურდა, იმდენად ძლიერი იყო სურვილი, რომ სხვებისთვისაც გამეზიარებინა და მე თვითონაც მესწავლა უფრო კარგად, რომ ამან არ მომცა დანებების საშუალება და რეალურად სახეზე არის ის, რომ მე ბაირონ ქეითთან მოვხდი, შემდეგ მომდენო წელსაც წავედი ბაირონ ქეითთან, ეს ინსტრუმენტი საქართველოს ჩამოვიტანე, წიგნიც ვთარგმნე და დღეს უკვე ძალიან ბევრი ადამიანს დაეხმარა და ეხმარება ეს ინსტრუმენტი, ეს ასე ვთქვათ, საშუალება რომ ისინიც უფრო ბედნიერები იყვნენ, გათავისუფლდნენ ნეგატიური ფიქრებისგან, მოაგვარონ კონფლიქტები საყვარელ ადამიანებთან და ზოგადად უფრო წარმატებულები და რეალიზებულები გახდნენ და კიდევ კარგი სულეუბნები ჩემთვის რომ მაშინ არ დავნებდი, რადგან დღეს არ ვიცი სად ვიქნებოდი. ხო, თქვენი საუბრის პარალელურად რაღაცა პირადი მაგალითები რომ მოგიტივტივდება თავში და რაღაცა გარკვეულწილად წარუმატებლობას რომ თვალს ხუჭავ არ გინდა შეხედე, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ცადე ყველაფერი ისი გაკეთება შეგეძლო დღევანდელი გადასახედიდან იქნება არც ვცადე რაღაცეები რაც შეიძლება და გამაკეთებინა და მიმიღო შედეგი რომელიც ძალიან ბედნიერს გამხდიდა იმ მომენტისთვის თქვათ ხო კონკრეტული მიზნის მიღწევით რაც არის ხოლმე განპირობებული სწორედ ამ გრძნობას გულისხმობ ამ შემთხვევაში ანუ თუ რაღაც გვინდა და არ გამოგდის ეს ნიშნავს რომ ძალისხმევა დავაგელით თუ რაღაც გვინდა და არ გამოგდის, ხშირ შემთხვევაში ეს იმას ნიშნავს, რომ საკმარისად კარგად არ ვიცით, რატომ გვინდა, არ არის სრული სიცხადე, რატომ მინდა, რომ ამას მივაღწიო. თუ არ არის სიცხადე, ზოგჯერ ჩვენი მიზნები არის ხოლმე ეგოისტური, რომ მინდა, იმიტომ რომ სიტყვაზე უბრალოდ მე მსიამოვნოს, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა იმიტომ რომ ეს სხვებისთვისაც სასარგებლო იქნება, სწორედ ამ დროს ძალიან დიდი ძალა იღვიძებს ჩვენში. ესეც შინაგანი ძალა არის, თქვენ ხო, რატომ მინდა? თუ უბრალოდ მინდა, ძალიან მალე დავნებდები, რადგანაც თუ ეს არ მექნება, კარგი, მაშინაც გავაგრძელებ ცხოვრებას, მაგრამ როცა ნებდები რა ხდება მაშინ? როდესაც ნებდებით, კარგი, ალბათ არაფერი არ ხდება, რადგანაც უკმაყოფილოები ვართ პირველ რიგში საკუთარი თავით, ვეცემით ზოგჯერ თვით გვემას და გვაქვს ხოლმე საკუთარი თავის მიერ დანაშაული შეგრძნება, რომ ეს როგორ არ გავაკეთე მე შეიძლება დავსაჯოთ ამის გამო საკუთარი თავი რაღაცაზე უარი ვთქვათ და ან გარშემოყოფები. კი, სხვებზე გადავიტანოთ ჩვენი უარყოფითი ემოციები და რაც თავარი რეალიზებულობის განცდა შიგნიდან არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს ყოველთვის გვაწუხებს, რომ რატომ არ ვცადე ბოლომდე, რატომ არ გამოვიყენე ყველა შესაძლებლობა და ეს არ გვასვენებს ხოლმე ხშირ შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა მნიშვნელოვან საკითხზე ვთქვით უარი. ამიტომ პირველ რიგში ყოველთვის ჩნდება, თუ ჩვენ ვართ ერთგული საკუთარი თავის და საკუთარი მიზნების და თან ვიცით რატომ ვაკეთებთ. შესაძლოა არსებობს ესეთი ინგლისურად big why, ანუ დიდი რატომ. თუ რატომ არის ძალიან დიდი, როგორ აუცილებლად გამოჩნდება. და არ არსებობს რომ არ გამოჩნდეს. თუ არ დიდი რატომ არის, რატომ ვაკეთებ მე ამას, მაშინ არასდროს არ დავნებდები და ყველაფერს გავაკეთებ, ყველა გზას ვიხმარ, რა თქმა უნდა, რაც კეთილდღეობის მომტანი იქნება, როგორც საკუთარი თეორისთვის, ასევე სამყაროსთვის, რაც ეკოლოგიური არის, რომ სასურველ მიზანს მივახციოთ და ამ დროს მთელი სამყაროც გვეხმარება. ამ შემთხვევაში ეთიკურობას აქვს ასევე დიდი მნიშვნელობა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა. და ეს ვეჭიდებით საქმეს, რომელიც გონია ძალიან რთული, შემდეგ რა ხდება? როგორ წყვეტთ, თქვათ, ამ თუ იმ საკითხს. შეიძლება გქონდეს ისეთი მიზანი და ისეთი დაბრკოლება, რომელსაც ვერ გადაუახავთ? არა
მგონია, იმიტომ რომ ჯერა რომ ცხოვრებაში ისეთი დაბრკოლებები ხდება, რისთვისაც მზად ვართ რომ მივიღოთ და გადავлахოთ. ან თუ ის ჩვენს რეალობაში ჩნდება, ესე იგი იმ რეალობაში არსებობს მისი ამოხსნაც და პასუხიც, თუ რა თქმა უნდა, ამას მოვინდომებთ და ამის სურვილი გაგვიჩნდება და არ დავნებდებით პირველ რიგში. მოდით შევამჯამოთ ჩვენი საუბარი და დავასრულოთ კიდეც, გადავაცილეთ ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარი და გადავაცილეთ კიდეც საერთოდ დროს, ამიტომ ერთგვარი რეზიუმე ჩვენი დღევანდელი საუბრისა. ესეთ რეზიუმეს გავაკეთებდი, რომელიც იქნება ესეთი მიმართვა ადამიანებისთვის, რომლებიც ჩვენ გვისმენენ, ან შემდეგ ჩანაწერს მოისმენენ, რომ არასდროს არ დანებდეთ, ყოველთვის გჯეროდეთ, რომ ის მიზანი რაც გაქვთ, ის სურვილის ოცნება რაც გაქვთ, ეს ყველაფერი იმსახურებს მიღწევას და ასრულებას და თქვენში არის ყველანაირი ძალა, ყველანაირი რესურსი, ყველანაირი ნიჭი და შესაძლებლობა, რომ ეს განახორციელოთ და ეს აუცილებლად მოხდება პირველ რიგში მაშინ, თუ საკუთარ თავს არ ეტყვით უარს. შეიძლება მთელმა სამყარომ ყველამ გითხრათ უარი, მაგრამ თუ საკუთარ თავს არ ეტყვით უარს და თქვენში ირწმუნებთ და მოусმენთ საკუთარ გულს, საკუთარ ხმას, აუცილებლად ყველანაირი გზა და საშუალება გამოჩნდება და რაც თავარია გქონდეთ დიდი რატომ, რომ როგორ აუცილებლად გამოჩნდეს და უფრო ცხადი გახდეს. გისურვებთ წარმატებებს და მჯერა რომ თქვენში ძალიან დიდი შინაგანი ძალა არის, რომელიც გაგვიძებას ელოდება. ვიდრე დავასრულებთ, იყო შეკითხვა, მშობელთან კონფლიქტი თუ შეიძლება იყოს ხელი შემშლელი, ხო, ჩვენს პროდიუსერს თხოვ ზუსტად გამიმარტოს, მე არ მოხ შესაძლებლობა ვნახო შეკითხვა ეთერში, რომელიც დასვამს მენელმა. დიახ. მშობელთან კონფლიქტი თუ გიშლის ხელს და გამყოფებს მუდმივად ნეგატიურ ფიქრებში. კი, მშობლებთან კონფლიქტი ძალიან დიდი წონა აქვს, იმიტომ რომ მშობლების მიუღებლობა ეს ნიშნავს საკუთარი თავის მიუღებლობას. ჩვენი მშობლების გაგრძელება და რაც არ ვიღებთ დედაში ან მამაში, აუცილებლად იმას საკუთარ თავში არ ვიღებთ და მშობლებთან კონფლიქტის შემდეგ საკუთარ თავთან კონფლიქტში გადადის, ეს შინაგანი დიალოგების სახეს იღებს, რომელიც არ გამომივა და ზუსტად ის, რასაც დედა ან მამა გვეუბნებოდა ან გვეუბნება, ამას ვეუბნებით ხოლმე საკუთარ თავისუფლდეთ. ფსიქოლოგთან პირველ რიგში ყველაზე კარგი იქნება რომ ამაზე ვიმუშაოთ, რადგან ეს არის ის ყველაზე საფუძვლიანად, ყველაზე შედეგიანად ამ დროს შეიძლება ამისგან გავთავისუფლდეთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ამ საკითხებზე ვიმუშაოთ, რადგან ჩვენი წარმატება, ჩვენი პირადი ცხოვრება განპირობებულია იმაზე, თუ როგორი ურთიერთობა გვაქვს ჩვენს მშობლებთან. ხშირად ჩვენ მიზნებს ვისახავთ, იმიტომ რომ მათ დავუმტკიცოთ, რომ ჩვენ ამას შევძლებთ და როცა მივახცევთ, შემდეგ რაღაცნაირი სიცარიელი შეგრძნება გვაქვს, იმიტომ რომ ვაკეთებდით, რომ მათთვის დაგვემტკიცებინა. ეს არ არის ჯანსაღი მოტივაცია, რადგან საბოლოო ჯამში მაინც ენერგიას გვართმევს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს მშობლებთან გქონდეს ჰარმონიული ურთიერთობა, ეს ისახება საკუთარ თავთან ჰარმონიულ ურთიერთობაზე და შემდეგ ჩვენი ცხოვრებაც უფრო ჰარმონიული ხდება. უღრმესი მადლობა, ყველას გვაქვს გამოწვევები წარმატებისკენ მიმავალ გზაზე, მთავარი არ დავნებდეთ და ეს არ გავაკეთოთ არასოდეს. რა თქმა უნდა. უღრმესი მადლობა, თინათინ ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი, ფსიქოლოგი, ქოუჩი, ბაირონ ქეითის სამუშაოს ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. უღრმესი მადლობა თინის სტუმრობისთვის, წარმატებები თქვენს და ჩვენს მსმენელსაც. აიხარეთ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა ყურადღებისთვის. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად.